Strategia მშენებლის ლიდერი ეგრეთ წოდებული call center-ების საქმეზე დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. Გიორგი ვაშაძე მის კავშირს თაღლითურ სქემასთან გამორიცხავს და მის წინააღმდეგ დაწყებულ მიზან მიმართულ კამპანია დაფასებს. ოპოზიციის მიერ საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნას არ იზიარებს საპარლამენტო უმრავლესობა. Რუსული რეჟიმის პროპაგანდისტული არხების მიერ ხდება ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების და ზოგადად ჩვენი ოპოზიციური ჯგუფის მიზან მიმართული და აღვირახცნილი პროვოკაციული პირდაპირ ვიტყვი პროვოკაციული სახელის და რეპუტაციის შელახვა. 13 აპრილს როცა მთელი საქართველო საუბრობს call center-ებთან დაკავშირებით, ფრთოთ მაგ რეესტრის ამონაწერი, სადაც სავარაუდოდ სუსის დავალებით, ვინმე მიხეილ არახამია არეგისტრირებს კომპანიას Lion 7 Group. Ესეთი კომპანია, რომელიც მიდის და ქირაობს ფარს იმ შენობაში, სადაც ჩემი ძმა ფლობს 10 ნომრიან სასტუმროს და რაც თავარია, შენობის ამ შენობის მეპატრონეებს და დირექტორს ეუბნება ბატონ ლომბუ ჭკუასელს ეუბნება რომ იქ უნდათ სასწავლო ცენტრის გახსნა. ჩვენ გვაქვს საქმე იმიტირებულ რეალურად call center-თან, რომელიც თავიდან ბოლომდე ეს სპეცოპერაცია დაგეგმა სპეცსამსახურებმა, სუსმა და რაც თავარია, ეს ვინმე არახამია საერთოდ გაქრა. ასად არ არსებობს ეს ადამიანი, ვერავინ ვერ პოულობს ამ ადამიანს. Call center-ების გამოძიების თემა ხელისუფლებამ აქცია ოპოზიციის წინააღმდეგ პროპაგანდისტულ ასე ვთქვათ ომად. Ჩვენ ხედავთ რომ გიორგი ვაშაძესთან მიმართებაში აბსოლუტურად ხელოვნური მანიპულატორული გადაწყვეტილებები იქნა მიღებული და პრაქტიკულად სამართლებრივი საფუძველი რო არ აქვს გამოძიებას ისეთი ბრალდებები გაჟღერ და მედია საშუალებები და არათუ გამოძიება არამედ პროპაგანდისტულ მედია ომად შეიძლება მოინათლოს ეს პროცესები ამიტომ ჩვენ გვჭირდება ყველა კითხვაზე პასუხი. Call center-ები არის ხელისუფლების პასუხისგებლობის საკითხი. ხელისუფლების და სპეცსამსახურების ფარველობის და ზედამხედველობის გარეშე ეს დანაშაულებრივი სქემები ქვეყანაში ვერ განხორციელდება. Კომისიის შექმნა ისთვის მოვითხოვეთ, რომ მოვითხოვეთ იმისთვის, რომ ეს საკითხი ორივე მხრიდან ამ შემთხვევაში არ საუბრობ ვაშაძეზე, იგივე ნაციონალურ მოძრაობაზე, იგივე ქართულ ცნობაზე ხდება პოლიტიკურად გამოყენება. Სწორედ ეს იყო მთავარი ერთ-ერთი მიზეზი იმისთვის, რომ ეს პოლიტიკურად გამოყენების შესაძლებლობა აღარ არსებობდეს კომისიაზე მკაპიოდ გაიცეს ყველა კითხვის პასუხი. მათ შორის, რატომ ვიგებთ დღეს, რომ რაღაც საჯარო ხელშეკრულება, თუ საიჯარო ხელშეკრულება გაფორმდა, აგერ აპრილის დასაწყისში თუ არ ვწდები, როცა სამი წელია გამოძიება მიმდინარეობს. Ბატონი არახამიას ნახევარ ძმა თუ ძმა თუ არა მშობა ნათესავი ხო? ნამით თუ დედი რა მშობა ნათესავი. ინტერესი აქვს და ფლობს. Ეს ხო ფაქტია. ამას ვერ გავიქცევთ. ის რომ ვაშაძე და არახამია უკრაინასთან არიან მჭიდროდ დაკავშირებული, ეს ხო ფაქტია. მორჩა. ეხლა რაც არ უნდა იხტუნავოს ბატონო ვაშაძე. Call center-ების თემაზე ყიროდა და თვითონ არის გონივრული ეჭირო თვითონ მისი ოჯახი დაკავშირებული. ეს მიუთითებს, რომ ეს კაცი არის არადეკვატო რა. აი ჩაოლებრივი მატყუა რა და ეს კაცი არის ჩაოლებრივი, აი რა ვიცი, აი ხო. უავტორიტეტო, უპრინციპო ადამიანი. BBC ერთ-ერთმა ყველაზე ავტორიტეტულმა საერთაშორისო მედიამ გამოაქვეყნა ჟურნალისტური გამოძიება, სადაც პირდაპირ ადანაშაულებს და პირდაპირ ამხილა დავით კეზერაშვილი, როგორც ამ საერთაშორისო ორგანიზებული დანაშაულის და თაღლითობის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი. შესაბამისად, ფული, რომელიც კეზერაშვილმა მოიპოვა მაღალი ალბათობით ამ დანაშაულებრივი სქემით, არის გამოიყენებოდა პოლიტიკაში ოპოზიციის, რადიკალური ოპოზიციის დასაფინანსებლად. ამას რასაკვირველია, კანონის მოყვება, კანონის უზენაესობის ფარგლებში პირდაპირ და ცალსახო პასუხები მომავალშიც გამოძიება გრძელდება.